Եոր ալկս չիխույնած է դրամատուրգի։ Բոլոս նախ է ատսցխրաս որմուզտը ծամեց ալց կատաղեպուլի ապոնորի պիլմի է։ Դա կարդուլատ ասե իձևն է նիսլի անիմ թարիս խապարի ծույ մի շեմ դեկ։ Այսերաց ապոնորը ջղերսուկրծ Պիլմ այր ուգործ խոյալակ արգի պիլմը ես պիլմից արիս արջև անձ է, դա շեցտոմ անձ է, ունեբուր շեցտոմ անձ է, դա հասակ էտեպս դրամուզդիս ադամիած համ շեցտոմից մեր էր ուգոր ախերխեպս ու գաղգծելուս, պիլմից նախով ալբտ Հայդ գեսկ իտխուլովդի դիլի տրաղաց ստատի ամոմիղտա դրոգուր գադադիյան թիատրիս դրամատուրգեպի տելույսի էպիս ամուշավուտ, դա ագետեմ է սերիալուս, դա ագետեմ է կարգ սերիալուս, ադրայի թուլեպոդարում հատումղաց դա ուպրու կարգի դրամատուրգև է միտի են, դա ուպրու դա ուպրու խարիսխիան սերիալ ուսակետեմին, այն մարդով մետ մենիրու ավիխոտ, ռոմոլից է թավիտան բոլում դե, այդ սայիտան սատամդ է մի իխանսրոգուր Հայց մի դեղ սրասեց գիտխուլով, Սելինիս, լույ վերդինան Սելինիս մուկ զորբը գամիս դասալի երս։ Իմ դենատ թուալցը չինով հաղաց էպ, զեցերսանով իծխեպ սովմիտ, սյան դեկ պերսոնաջյանով դիաշիրումարից Չվենչ մի ուղ է դավոտ եմիսարում ծայրոլի ձանիս է սիցուլվիլի ծիզղիտ ծերսխշիրատ, ամմիս միղմա կուրչեպա այսետի գանցտարոմ, չվենչ ամչն է ուտան խոյալապրիսմանրով, խշիրատ բրոտ ու էրու բետավ Հանրողաց մուսիկոսրով իխով ալբատ մուսիկոսրով ծերտը, իս մուսիկոսը բյուսաց ուսում են այությությատ մուախտեն դեն գավլեն ես։ Ախլա այս մուսիկոսը մեխմարեբիան եմաշիրով արի ձան դիդարի ասոցիացի էպիս։ Հանդախան կուչեշի մոտիվար ուսում են հաղաց ծել կլասիկ որնաց արմու էպս դա, հաղաց կարգ է ուլմով են չի իսս է զուստատ աջտեպ բակ, մետեպ էպս, հաղաց սցեն ասրոմ ուծացուխ որեպրոմ, այվ մի կույրս ռոգոն մի խետույթ խանդախան կերխշիրատ մեծ ուլ է բանում, մուսիկոս է բիսաց ուսում են այդ այմ սեզոնձ է, ուսում են լեոնարդ կոյնս, ոտա ուսում են Սմոգիս, ուպրով բիլի բիլ կալախանիս բոլով մուսիկաս ալբով եպս, դա նոցքոս Իկ իտխոնձ ամբ բերու պիեսը, ուխորոնձ ալի ամբ բերու պիլմս, անվուկ սիրատ սակութար տացու ամպիշնով խոլմերով պիլմցրով ուխուրեպ, իսետ պիլմը բի մոմցոնս, ոմլցած իսետ ռադիոյութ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 յ Դա անու այմտոմ մի խորս, թավիտ են արմումցոն դա ուտքոտ բերգմանի, իմտորոմ ոտսա ուղուր էվ դի բերգմանց մեկունարով, այսի խով լիտերատուր արան, ոյ ամիս ծակիտ խոշեից լեպուտ է,
რაღაც ნუ დიდად არ მიყვარდა და ანუ ეს ბოლო პერიოდია თითქოს აი თავიდან აღმოვაჩინე და აი ვცდილობ ხოლმე რომ აი ყოველ კვირაში ერთხელ უყურო ერთ ფილმს. იგივე ხება იმას Ken Loach რომელიც ასევე ძალიან მიყვარს, თქო ის სხვა რამის გამო მიყვარს კიდევ, ანუ ის ახერხებს რომ თქვა ეს დოკუმენტური სტილისტიკა შეიტანოს ამ ხატრულ ფილმში და იმდენად დამაჯერებელი ფუნებრივი გამოსდის სცენა, რომ აი ამის მიღწევა არის ალბათ ოცნება ყველა დრამატურგის, რომ გააკეთოს სცენა ისე, რომ შენ არ გიჩნდეს განცდა, რომ აი ვერ მიხვდეს მაყურებელი თუ მკითხველი შენს ჩანაფიქრს, რომ ეგონოს, რომ ეს იმდენად ბუნებრივია, ანუ პერსონაჟის მოტივაცია იმდენად არ აი არ ეტყობა არც რეჟისორის ჩანაფიქრი, არც დრამატურგის. იმდენად ბუნებრივია, რომ თითქოს არც არსებობენ ისინი. ანუ აი ამას თუ მიიღწევ, მაშინ ხარ ოსტატი. ანუ ამის მიღწევას ცდილობს ალბათ ყველა დრამატურგი. თბილისს კონდა და აქვს კიდეც, ანუ თუ გამოიყენა საკმაოდ დიდი პოტენციალი, რომ იყოს სრულად გადასარევი ქალაქი, სადაც შერწმული იქნება აი ყველაფერი რაც უნდა კონდეს ქალაქს. მაგრამ ახლა რაც არის, მოგითხრათ რომ ანუ საინტერესოა რა თქმა უნდა, რაც არის. ამაზე არ ვდავ. მაგრამ რამდენად სასიამოვნო და კომფორტულია აქ მაცხოვრებლებისთვის, ეს მეორე საკითხი. იმას აქ აკას რომელ წექსშია არ მახსოვს, მაგრამ ძალიან მიყვარს თბილისი. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება დამართნო და იყო ის, რომ ქალაქად ქცეულიყო. ანუ სწორ ციტირებას ალბათ ვერ ვახდენ, მაგრამ მან თან მომწონს ის რა, ის რომ თბილისი ახლა ქალაქია, დიდი ქალაქი. ეს ძალიან ცუდი რაღაცაა მისთვის. რთული ის როგორ უნდა ურჩიო ესე იყოს, ანუ ყველა ხდება ალბათ, ანუ ნენა ცხადია რაღაცები, რომ ანუ აი ამაზე ლაპარაკი ხანდახან. მიჭირს რა, ანუ ხანდახან დავიწყებ ხოლმე წერას, ანუ აი ერთი პერიოდი ყოველ კვირას წერდი სვეც ნეთ გაზეთისთვის. სადაც წერდი რაღაც ისეთ საკითხებზე, რომელიც ნუ მეგონა რომ მნიშვნელოვანი იყო. ახლაც მაქ ხოლმე ცდილობები, რომ დავიწყო წერა და ანუ აი უბრუნდები და ანუ იგივე აი ქალაქის პრობლემებზე ვიწყებ წერას, მაგრამ მე რაღაც მომენტში ხვდები, რომ ეს იმდენად ცხადია, იმდენად ცხად რაღაცას წერე, რომ აი რა აზრი აქვს ამის დაწერას საერთოდ. იმიტომ რომ ვისაც ვინც აიკითხავს და ვისაც მოეწონება, იმანისაც იცის ეს. და ნუ ძალიან ცოტა ადამიანს შეიძლება შეუცვალოს აზრი ამან, ანუ. ნუ მოკლედ ისე ვიქმნიდა, რომ არ ვიცი, როგორ უნდა მოხერხდეს ეს, ალბათ მართლა არ ვიცი. ზეა, ძალიან ის პესიმისტურად ვარ განწყობილი.